დღეს მინდა ესეთი რამ შემოგთავაზოთ. მოდით ვნახოთ ჩვენი ნეიროარტის ჯგუფის წევრების ენერგია კვირის მანძილზე. და ამ ენერგიის მიხედვით გავაკეთებთ ნეიროალგორითმს და დავხატავთ მას. აბა ვნახოთ როგორ ენერგიებში იქნებიან ჯგუფის წევრები. რა მოდის და რა უნდა გააძლიეროთ, რომ კიდევ უფრო კარგად მოვიდეს. ესე ყველა ხართ მუშაობაში ჩართული გოგოებო, მათ შორის მეც, რაც საკმაოდ ნორმალური, იმიტომ რომ ეხლა დღეს სამშაბათია და სამუშაო პროცესში ვარ და გამოვიდა გოგო, რომელიც არის ძალიან ესეთ ენერგიებში. ნახეთ, თვითონ არკანიც ისეთია, თითქოს ნეიროხაზები მიდის და ასეც მსგავს გავაკეთებთ ჩვენ ეხლა, მაგრამ აქ არის აღსანიშნავი რა, ეს ადამიანი არა მხოლოდ მუშაობს და უღალავად და კარგად, მას აქვს ასევე ძალიან კარგი შედეგები. თითქოს პატარა შესვენებასაც იღებს, ანუ ეს ადამიანი თავის თავს იმის უფლებასაც აძლევს, რომ აი ამ ბევრ სამუშაოში საკუთარ თავზე გააკეთოს აქცენტი და ისვენოს, როცა საჭიროა, ანუ გადალაგებულია ყველაფერი მშვენივრად და თითქოს ნახეთ რა არის შემოსავალიც მოსდის და აი ბარაქაც არის, აქ არის წიგნები, ანუ გაცნობიერებაც, მცენარეებიც არის, რაც ახალი სუნთქვა არის, ახალი ჟანგბადი განვითარება არის, სიცოცხლის მაჩვენებელია ხო მცენარე აყვავებული, ანუ ყველაფერი კარგად არის ამ გოგოს ცხოვრებაში, აყვავებისკენ მიდის. დალაგებული სიტუაცია აქ ამ ადამიანს, ასე ვთქვათ. ეს რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ყველა ჯგუფის წევრს გვილაგდება სიტუაციები, ყველაფერს ვათანაბრებთ, შეგვიძლია გადავანაწილოთ დღის რომელ ნაწილში რას დაუთმოს ყურადღება ამ ადამიანმა ზუსტად იცის და ეს აქ გათვლილი, ანუ მოწესრიგებული აქ ქაოსური არ არის მისი თქვათ, არც შემოსავალი, არც მისი ცხოვრება. ეს კვირა რაღაცა მოწესრიგებულად გექნებათ, დალაგებულად ისე რომ თქვენ თავსაც უთმობთ დროს აქ განვითარებასაც და საქმესაც უთმობთ დროს და დასვენებასაც უთმობთ დროს. აქ ნახეთ როგორი რამე, ცოტა გრძნეულიც არის ეს გოგო, მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ ოფიციალურად არის ჩაცმული, ხო? ცოტა არ იყოს და აქ გრძნეულობის მომენტები არის. ვიღაცისთვის ეს შეიძლება იყოს საჭმელიც, სწორი კვება დაიწყება ვიღაცისთვის, ვიღაცა მიხედავს თავის ცხოვრებას ბოლო-ბოლო და დაიწყებს სწორ კვებას. ამ კვირაში და გადაანაწილებს და ეს ერთი კვირა, აბა მოდი შევხედავ როგორ იქნება, როგორ გამომივა, მოდი გავაკეთებ სწორი კვებით, მივყვები და რა შედეგს მივიღებ, მაგრამ ყავაზე მაინც არ ვიტყვი, მე უარს, ეგეთი მომენტი არის. მე ხა აქ ყავის ჭიქას ხედავ, მაგრამ რო დავაკვირდი, შეიძლება ეს იყოს სანთელიც კი, ანუ რაღაცა სინათლე შემოდის თქვენ ცხოვრებაში და თქვენ ხართ ამის შემომტანი. თქვენ ხართ ამის შემომტანი ყველაფრის, თქვენგან მოდის ეს ყველაფერი, რაც არის თქვენს ცხოვრებაში. აი პირდაპირ მანათობელი ამომავალი წერტილი თქვენი გულიდან, თუმცა ცოტა ხართ შეტრიალებული, რაც იმას ნიშნავს, რომ საზოგადოების აზრს, სოციუმის აზრს ამ კვირაში, ხო, მომდევნო კვირაში თქვენთვის არ ექნება დიდი მნიშვნელობა. თქვენ საკუთარ თავში შედიხართ, თქვენს ენერგიას აძლიერებთ და საკუთარ თავზე მუშაობთ, საკუთარ შემოსავლებზე, ანუ მთლიანად ეს ადამიანი არის მოცული საკუთარი თავით, მისი მუშაობა არის სიღრმისეული და მიმართული საკუთარ თავზე. ასე რომ შეგვიძლია ჩავთვალოთ, რომ მნიშვნელოვანი კვირა იქნება თქვენთვის, რაღაცებს მოაწესრიგებთ და ალაგებთ და გეგმავთ კარგად. ამ არკანზე გავაკეთებ ალგორითმს დღეს და დაგიდებთ. ვხატავთ ნეიროალგორითმს პენტაკლების რვიანზე, არკანზე, რომელიც ამოვიდა როგორც კვირის პროგნოზი. და მოდით დავიწყოთ. აქ რომ არ გავართულოთ, თქვათ ნახატი, ჩვენი თავი ავღნიშნოთ გარკვეული წრის სახით, ან თუ გნებავთ ოვალის სახით და მერე უკვე ეს ყველაფერი დანარჩენი ჩავხატოთ შიგნით. აი ცენტრში, უკვე ვახსენე, რომ ამომავალი წერტილი ამ არკანში ხართ თქვენ
და მოდით გავაკეთოთ აი ასე, მაგრამ საფუძველიც აქვს, ნახეთ, ზის მყარა, ზის მყარს კამზე. ცოტა ავწდი, მაგრამ აი ასე შემიძლია რომ წრე, ნახეთ, გაითვალისწინეთ, ვინც ხატავთ ხოლმე ნეიროგრაფიკას, რომ წრე შეიძლება ყოველთვის არ გამოგვივიდეს ისეთი, როგორც ჩვენ გვინდოდეს, მაგრამ შეგვიძლია რომ გავასწოროთ ყოველთვის, ანუ მუშაობთ. აქ რაღაცა არაფრის მანიშნებელი არ არის ეს. შეიძლება ერთადერთი მანიშნებელი იყოს, რომ დავიწყე უფრო პატარა წრით და მომინდა რომ გამედიდებინა და გამეფართოვებინა და გავაფართოვე კიდევაც და აი ასეთი გამოვიდა. იმიტომ რომ ეს წრე ჩვენ გამოვხატავს, ახლა მინდა რომ გავასწორო, კარგად ჩანდეს მთლიანი ფურცელი. და როცა უკვე ჩვენი თავი დავხატეთ, ახლა შეგვიძლია ეს პენტაკლები, ანუ მონეტებია ეს, ხო? ესენი დავხატოთ ჩვენს გარშემო. და საიდან რა მოდის, თქვა, აი დავსვათ წერტილები, რომ რაღაცა ცოტა ისეთივე იყოს მასშტაბში, როგორც არის არკანზე. 7-8 და ვაკეთებთ პატარა წრეებს, შიგნით შეგიძლიათ რომ პენტაკლის ნიშანით ჩახატოთ, რაც არის აქ. მატერიალური კეთილდღეობის ნიშანი და აქ უკვე შეეცადეთ რომ წრე ზუსტად დახატოთ, რადგან შიგნით გვაქვს ნიშნები ჩასახატი. სულგან უფრო დიდი გააკეთეთ ეს პენტაკლი, რაც იქნება აღნიშნული, სადაც უფრო მეტი წამოვა კვირის მანძილზე. და ახლა და ოდნავ პატარა მარკერით, რომელიც მე აღარ მაქვს, როგორც ჩანს, ნახოთ კარგად. ვაკეთებთ შიგნით პენტაკლის ნიშანს, რომელიც არის რეალურად ვარსკვლავი. ეს პირდაპირ ბარაქის სიმბოლოა, მეგობრებო. შეგახსენებთ, რომ ხა ჩვენ ხატავთ ჩვენი კვირის პროგნოზში, რაც ამოგვივიდა პენტაკლების 8-ს. არ ვჩქარობთ, მე შედარებით ჩქარა ვაკეთებ, იმიტომ რომ ეს არის საჩვენებელი ვიდეო თქვენთვის, მაგრამ თქვენ არ იჩქაროთ ხატვის პროცესში. კარგად იფიქრეთ იმაზე, რაც მე გითხარით ვიდეოს დასაწყისში, როცა გავარჩიეთ რა ეს არკანი, რას ნიშნავს ახლა ჩვენთვის. კარგად ამაზე იფიქრეთ, თუ გნებავთ კიდევ მოусმინეთ და სწორედ ამ განწყობით დახატეთ. მე გვახსენე, რომ ვიღაცისთვის ეს არის კვირა, როცა მას შეუძლია რომ ახალი სისტემა აწყოს და დაიწყოს. ახალი სისტემა, როგორც თქვათ, კვების რეჟიმში, ასევე სამსახურში, ასევე ფინანსური კუთხით, იდეა რაღაცა, რომელიც შეგიძლიათ რომ მოიყვანოთ სისტემაში, ეს ამისთვისაც მშვენიერი იქნება თქვენთვის ეს კვირა. ხატვის დროს მოთხოვნა ყოველთვის გექნებათ, რომ ფეხები და ხელები გადააჯვარედინოთ, მაგრამ ენერგია ამ დროს უნდა იმოძრაოს თავისუფლად, ამიტომ არ ვაჯვარედინებთ ხელფეხს. და ესეც ჩვენი კიდევ ერთი პენტაკლი. თუ ჩათვლით, რომ პატარა არის, გაადიდეთ. აი ასე. თქვენ ხატავთ, თქვენია ეს ნამუშევარი, თქვენ შეგიძლიათ, ან თქვენ მუშაობთ საკუთარ თავზე, შეგიძლიათ რაღაცეები აი ამ პროცესში შეცვალოთ და გაზარდოთ, აი მაგალითად აქ, ხო? მინდა მზარდი იყოს და აი ასე გავაკეთებ. აი ასე. გავზარდე
კვირის შემოსავალი მეტი მექნება. აი ასე. კი ბატონო. და აქ უკვე გვაქვს პატარ-პატარა სხვადასხვა ნივთები, სიმბოლოები, რომელიც ჩვენთან მოდის და დიდდება, რომელსაც ჩვენ დაუთმობთ ამ კვირაში დროს და მოდით ავღნიშნოთ. ვიღაცისთვის შეიძლება იყოს რაღაც სანთელი, ეს არის განათლება, ანუ ნათელი შემოგაქვს რაღაცა. ვიღაცისთვის არის მცენარე, ცოტა ხნის წინ ჩვენ დავხარდეთ ვარდი. შეიძლება აქ ჩავხატოთ თასი, როგორც ემოციების მაჩვენებელი და თასები აქეთ-იქით გავუკეთოთ, რომ ამოდის თქვა თასებიდან ეს ყველაფერი. ემოციურად კმაყოფილები ვართ და სავსე გვაქვს თასი ფულით. და აქ ახლა ხაზები გავუკეთოთ და უართდებით ამას. აი ასე. აი ასე ბატონო. და აქეთაც სივრცეშიც გავიყვანოთ, რომ ჩვენ სივრცეში ვრცელდება ფინანსური კეთილდღეობა. აი ასე ემოციურ სისავსეს უკავშირებთ, ამას ახლა დავამუშავებთ ყველაფერს. ეს თასიც დავანეიროგრაფიროთ. აი ასე და ახლა კიდე ჩახატეთ, აქ ნახეთ, აქ კიდე სხვა თასებია, აქ არის კვება და ასე შემდეგ, ანუ რაღაცა ესეთები, აქ წიგნებია, წიგნებსაც აუცილებლად ვხატავთ და მცენარე შეიძლება ამ შემთხვევაში იყოს რაღაცის განკურნების, ანუ ბალახეულობა, რაღაცა განკურნების სიმბოლო, აღორძინების სიმბოლო, აყვავების სიმბოლო, ესე შეგიძლიათ ჩახატოთ, აქ პატარა ქოთანი დადგათ და შიგნით ყვავილი ჩაუხატოთ, ან ქოთნის გარეშე პირდაპირ ყვავილი ჩახატოთ რომელიმე. აი ესეთი ფორმით. გავიხსენოთ, რომ ხატეთ ვარდი და გვაქვს აქ ყვავილი ჩვენთან ახლოს სურნელი მოდის, რამდენიც გინდათ იმდენი ჩახატეთ ეს ყვავილი და გავუკეთოთ მას ასევე რტო. რტო გავუკეთოთ ნეიროგრაფიული. აქედანაც ასე ხაზები ჩვენთანაც მოდის. ჩვენთანაც მოდის ეს ხაზები, სივრცეშიც მიდის. პატარა ფოთლებიც გავუკეთეთ, თუ გნებავთ. აი ასე, აქ გავაკეთოთ ახლა გადაშლილი წიგნი. ასე ვხატავთ, იმიტომ რომ შევავსოთ მთელი ფურცელი და სივრცე. გადაშლილი წიგნით დახატეთ, საკმაოდ მარტივი დასახატია. შეიძლება გაშველი, მაგრამ ნუ კაი. ასე დავხატოთ. ეს არის წიგნი. ცოტა პეპელას გავს. ანუ ინფორმაცია, ცოდნა მოდის ჩვენთან სუბუქად, რადგან ეს პეპელას მივამსგავსე. ეს არის წიგნი. აქ გვაქვს კიდევ სანთელი იყო, ხო? სანთელი ეს არის სინათლის წყარო. ყოველთვის ენერგიის წყაროა ცეცხლი. აი ბატონო, მივიცით ენერგია ჩვენს სწავლა განათლებას. შეიძლება განათლება არ იყოს, მაგრამ შეიძლება იყოს ეს ინფორმაცია, რომელიც მოდის ხო ჩვენთან გარკვეული სახით. და კიდევ რომ არ გამოგრჩეს, აქ ამ გოგოს აქვს საყრდენი, ანუ საკმაოდ მყარად ზის და სტაბილურად ზის სკამზე. ანუ ეს არის სტაბილურობა. ეს სტაბილურობა ჩვენ შეგვიძლია გამოვხატოთ ოთხკუთხედის სახით.
და აქ უკვე რამხელაც გნებავთ, იმხელა ჩახატეთ თქვენი ოთხკუთხედი. შეგვიძლია ახლა უკვე გავავლოთ ხაზები. თქვენ როგორც გითხარით, შეგიძლიათ დაამატოთ, აქ არის კვება, რამე წრე დაამატეთ, რომელიც სწორ კვებას აღნიშნავს, თქვათ, მე ვიზავ ამას გავაკეთებ აქ ჩემთან, იმიტომ რომ ჩემთვის ეს მნიშვნელოვანი არის და მინდა რომ იყოს ეს და ჩავწერ შიგნით, რომ ეს არის სწორი კვება. ცენტრიდან გამოდის აქაც სხივები და მოდით ჩვენც მივამსგავსოთ, ნახეთ ჩვენი ზუსტად რაღაცა ის დააკვირდით, თითქოს ნეირო ხაზებივით არის ზუსტად აქ ეს. არა, მოდით ჩვენც ასე გავაკეთოთ. ოღონდ ესეთი გამოგვივიდა ეს ჩვენი პენტაკლების არკანზე, მერვე პენტაკლების არკანზე აგებული ნეირო არტი. შეგახსენებთ, რომ ეს არის ნეირო არტი და არა კონკრეტულად ნეიროგრაფიული ალგორითმი. კი, ესეც ალგორითმია, ოღონდ შესრულებულია ნეირო არტის ტექნიკაში. და ეს ნიშნავს, რომ კი ყველაფერს მივყვებით ისევე, როგორც ნეიროგრაფიკაში ტექნიკას ვიცავთ, მაგრამ აქ გვაქვს ერთი გამონაკლისი, აქ შემოქმედებითად უფრო თავისუფლები ვართ და თუ კი სადღაც თქვათ გამოგვჭა გადაკვეთის წერტილი, გადაკვეთის ადგილი, ეს არ არის კატასტროფულად მნიშვნელოვანი, თუმცა ვაქცევთ აუცილებლად ყურადღებას, რაც არის ნეიროგრაფიკის წესები, იგივეს ვიცავთ. გადავდივართ არქეტიპირებაზე და აქ მიგითხარით თქვენ, ნახეთ არკანი. ნახოთ კიდევ ერთხელ, აი ამ არკანში ამოსავალი წერტილი ამ სხივების ხართ თქვენ. ამიტომ მოდით გავაკეთოთ, გამოვყოთ სხივები ფერით, რომელიც ჩვენგან მოდის და მე ეგ ესეთი ყვავილივით ხედავ, რომ გამომივიდა. და აი ამ ყვავილიდან გავაკეთებ გამოსულ სხივებს. თქვენ რა თქმა უნდა თავისუფალი ხართ და შეგიძლიათ აირჩიოთ სხვა ფერები. აქ მიაქციეთ ყურადღება, რომ გვერდ ორი უჯრედი მინიმუმ არის ერთ ფერში ყოველთვის. დანარჩენს აჩქარებულ ვერსიაში გაჩვენებთ და მერე უკვე შემოვიტანთ სივრცულ ველის ხაზებს.